Telecompania sezonit armogidgent. Epoca romlișe sa hebați gua intereseps. Cațoți hlebuli istorie. Mite bida realova. N-am duilitat albi ambebi. Ovel cuiras, șuițațe. Jurnalist Beso Ciubinici sa autoro cadățima și Stalin. Sagom shudobisa zulfaso telemagurebova mogesalmebit es telekompania sezonia gadatsemit stalini me jurnalisti beso chubinidze var pasukhis mgeblobis gznoba albat es ertertia im qvelaze mtavar tvisebata shoris rats dges ძალიან დეფიციტურია. დეფიციტურია ხალხში, დეფიციტურია მთავრობაში, ოპოზიციაში, მტერსა და მოყვარეში. პასუხისმგებლობის გრძნობა ჯერ ღვთის, შემდეგ საკუთარი თავის და შემდეგ სამშობლოს წინაშე. იმიტომ რომ როგორც წესი ძალიან ვიწრო აზროვნების ადამიანები გავხდით ბოლო დროს. დაჩქარდა ცხოვრება და დაჩქარდა ჩვენი აზროვნებაც. ამასობაში იკლებს პასუხისმგებლობის გრძნობა. საკუთარი საქმის მიმართ. Საკუთარი ქვეყნის მიმართ, ქვეყნის, რომელიც აქამდე რუდუნებით მოიყვანეს ჩვენმა წინაპრებმა, ქვეყნის, რომელიც სისხლით და ომით დღემდე მოვიდა, ქვეყნის, რომელმაც გამოიარა ყველაფერი ცუდი, რაც კი შეიძლება მომხდარიყო. ეს საქართველოა. Ქვეყანა, სადაც პასუხისმგებლობის გზნობა შესაძლოა ყოველთვის სხვაზე მეტი ჰქონდათ, საკუთარი ქვეყნის მიმართ. Ამას ჩვენი წარსული და ისტორია გვასწავლის. Ოღონდ არა ის ისტორია, რომელსაც ეგრეთ წოდებული განათლებული ლევან ბერძენიშვილი გვინერგავდა, უპროსწორად ცდილობდა რომ ჩაენერგა. Didi mepis, ერეკლე მეორის სიძულვილით. Რადგან სიძულვილის ენა, რომელსაც ეს ადამიანი თესავს, ზუსტადაც რომ ჩვენი ღირსეული წარსულია. Ჩვენ კი იმ პასუხისმგებლობას უნდა გაუფრთხილდეთ, რაც თუნდაც დიდი მეფეების, თუნდაც ჩვენი დიდი მმართველების და თუნდაც დღევანდელი ჩვენი თავის და ყოფის წინაშე გვაქვს და გვავალდებულებს რაღაც რაღაცეებს. Ეს რაღაც რაღაცები პირველ ყოვლისა საკუთარი ქვეყნის პირდაპირი გაგებით მოფრთხილება. Ნაგვის არდაყრიდან დაწყებული სწორი აზროვნებით დამთავრებული, თუმცა სადგადის აზროვნების სწორე და არასწორობა წითელი ხაზით ადიკვეთება, ეს სადავო თემა, ამაზე ვიდაოთ და ვიმსჯელოთ. Მაგრამ ქვეყანას მხოლოდ უმაღლესი პასუხისმგებლობის გრძნობის დეფიციტი აქვს, ყველაზე მეტად. Ეს ტელეკომპანია სეზონია, მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე, გადაცემა სტალინი. Მორიგი სეზონი. Ამბავი, რომლის შესახებაც ახლა უნდა გიაბოთ ქართულ პრესაში, უკვე გაჟღერებული თემაა. Ის ჩემმა მოგვარემ დიტო ჩუბინიძე მოიძია და ჩაწერა თავის დროზე გაზეთ ასაულ დასავალში. Ფიქრობ, რომ დაგაინტერესებთ ამ ამბის სატელევიზიო ვერსია, რომელიც შეეხება სტალინის და ბერიას მიერ ერთობლივად შექმნილ ძალიან საინტერესო, საიდუმლო სამსახურს. Რა დავალებები ჰქონდათ? Ვინ იყვნენ ამ საიდუმლო სამსახურის თანამშრომლები? Მეტიც, რამდენი სახელი და გვარი შეიძლება შეგხვდეს ამ სამსახურში ნაცნობი? Ჩვენ რომ ვამბობთ ხოლმე ცნობადი სახეებისა. Დიახ, ასეთი სამსახური მუშაობდა და ის თავის საქმეს იდეალურად აკეთებდა. ეს მასალა სწორედ ამ თემაზეა გაკეთებული გაზეთ ასაულ დასავალი ჟურნალისტის, ჩემი მოგვარე დიტო ჩუბინძის მიერ თავის დროზე და მე მინდა რომ ის წარმოგიდგინოთ. Საქართველოს გენერალიტეტის მემატიანე, მწერალი, პუბლიცისტი და ჟურნალისტი ლევან დოლიძე, სტალინისა და ბერიას მიერ შექმნილი იმ განსაკუთრებული დანიშნულების ცალკეული მოტომსროლელი ბრიგადის, ანუ იმავე ომსგონის შესახებ გვიამბობს, რომლის შესახებაც ქართულ პრესაში დღემდე არაფერია დაწერილი და რომელმაც 1941 წელს ფაშისტური არმადის მძლავრობის ჟამს მოსკოვიც კი გადაარჩინა. მკვლევარი აცხადებს, რომ ომსგონი საუკეთესო საბჭოთა და იმ უცხოელი ახალგაზრდებისგან დაკომპლექტდა,
რომელთა ქვეყნებიც კომინტერნის წევრი იყვნენ. Როგორც მოგესწრებათ, ნაპოლეონი რუსეთს 1812 წლის 24 ივნის დაესხათავს, ხოლო ჰიტლერი 1941 წლის 22 ივნის. ივნისი შემთხვევით არ ყოფილა შერჩეული, რადგან ამ დროს რუსეთსა და უკრაინაში პურის მოსავალს იღებენ. ბუნებრივია, როგორც ნაპოლეონის ასევე ჰიტლერის მიზანი იყო თავადაეღოთ პურის მოსავალი და ომში ჩათრეული რუსეთი შიმშილისთვის გაეწირათ. აქედან გამომდინარე, ტაქტიკური თვალსაზრისით საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ 22 ივნის ომის დაწყება სწორი ნაბიჯი იყო. Მაგრამ ჰიტლერმა სტრატეგიული შეცდომა დაუშვა, როცა ომი მარტში ან უკიდურეს შემთხვევაში აპრილის დასაწყისში არ დაიწყო. ფაშისტებს ომი 41 წლის მაისის შუა რიცხვებშიც რომ დაეწყოთ, სექტემბერ-ოქტომბერში ჰიტლერი დიდი ალბათობით მოსკოვის აღებას შეძლებდა. რაც უდიდესი პოლიტიკური გამარჯობა იქნებოდა და ვითარება ძალიან გართულდებოდა. გერმანიასთან უომრად გადაგორებული ყოველი დღე საბჭოთა კავშირს უდიდეს მატერიალურ და პოტენციურ მოგებას აძლევდა. ამ რამდენიმე კვირის წინათ ჩვენ საგანგებოდ ვისაუბრეთ ფაშისტური სპეცრაზმის ბრანდენბურგის შესახებ, რომელსაც მოსკოვსა და მის შემოგარენში დივერსიები და 1000 უბედურება ჰქონდა დაგეგმილი. გასაგებია, რომ ლავრენტი ბერიას ნკვდ ყველას და ყველაფერს აკონტროლებდა, მაგრამ ბრანდენბურგის საპირწონედ სტალინმა მაინც რა სამსახური შექმნა. ბატალიონი ბრანდენბურგი, რომელიც ოტო სკორცენმა დააფუძნა, საუკეთესო გერმანელი ახალგაზრდებით იყო დაკომპლექტებული. საგანგებოდ იყვნენ გაწვრთნილნი, ფლობდნენ უცხო ენებს, მსახიობის ხელოვნებას, იცოდნენ პარიკის დამზადება, ისროდნენ ნებისმიერ იარაღიდან, შეეძლოთ ყველაფრის მართვა და მზად იყვნენ უსიტყვოდ შეესრულებინათ ნებისმიერი ბრძანება. როგორც კი ომი დაიწყო 1941 წლის 24 ივნის, ლავრენტი ბერიამ სტალინთან მოთათბირების შემდეგ დაურეკა პავლე უდოპლატოვს, რომელიც დაზვერვის ხაზით ნკვდ-ს ერთ-ერთი სამართველოს უფროსი იყო და განუცხადა დამატებით ინიშნებით საგანგებო ჯგუფის მეთაურად, რომელმაც გერმანიის არმიის ზურგში სადაზვერვო დივერსიული სამუშაო უნდა გასწიოს. სუდოპლატოვს დაუნიშნეს სამი მოადგილე: მომავალი გენერლები, ეროვნებით ებრაელი ნაუმ ვიტენბორგი, მელნიკოვი და ვარლამ კაკუჩაია, რომელიც იმ ახალი დავალების მიღებამდე საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის შინაგან საქმეთა მინისტრი, ანუ სახალხო კომისარი გახლდათ. სუდოპლატოვი და მელნიკოვი რატომაც შეარჩიეს გასაგებია, მაგრამ ქართველი კაკუჩაია მხოლოდ იმის გამო აღმოჩნდა იმ წრეში, რომ ბერიას კადრი იყო, კითხულობს ჟურნალისტი. ვარლამ კაკუჩაია აფხაზეთში ბაბუშერაში იყო დაბადებული და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის შინახკომის ხელმძღვანელობდა. ბელადი რომ აფხაზეთში ჩადიოდა დასასვენებლად, კაკუჩაია მას ხშირად ხვდებოდა და სტალინი მისი წესიერებით, ოპერატიულობით, ზრდილობით, ნიჭიერებითა და პროფესიონალიზმით მოხიბლული იყო. აქედან გამომდინარე, ვარლამ კაკუჩაია მხოლოდ ბერიას კადრი არ ყოფილა, მას სტალინიც ძალიან კარგად იცნობდა. ბევრი რომ აღარ გავაგრძელოთ, ეს ოთხი კაცი: სუდოპლატომი, ვიტემგონი, მელნიკოვი და კაკუჩაია წარმოადგენდნენ ყოვლის შემძლე და უდიდესი გავლენის მქონე საბჭოთა სპეცსამსახურს, რომელიც ფაქტობრივად ომის მოგებაზე იყო პასუხისმგებელი. აქვე იმასაც ვიტყოდი, რომ სტალინსა და ბერიას მკვლელობის შემდეგ ამდენ ჩეკის შორის პავლე სუდოპლატოვი და ვარლამ კაკუჩაია ყველაზე სასტიკად დასაჯეს. სხვებიც ხომ დახვრიტეს, მაგრამ რაც სუდოპლატოვსა და კაკუჩაიას გაუკეთეს, იმას დახვრეტა სჯობდა ნამდვილად. ასეთი რა გაუკეთეს, კითხულობს ჟურნალისტი. ორივე არა ადამიანურად აწამეს და მერე 15 წელი უშიშროების ციხე ახეხინეს.
Rărcua, pașisturi, Brandenburgi, Sapirconet, Șecnil, Sapciota, Spetsdanișnulebi, Samsahurs. Romelsac, Sudoplatovi, Ceaucene, Sataveș. Esico, elitaruli, Sapciota, Spetsamsahuri, Romlis, Mimrebi, Ștabic, Muatvas, Moscoși, Drevandel, Leningradis, Prospecte. Xadac, Dinamo Stadionia. Stalinma da Beriam, Romlebic, Udidesi, Conspiratorebi, Hunen. Dinamo Stadioni am elitarului spetsamsahuris, șekrebisa da dakomplektebis adgilat sagangebot sherchies. Mogesenebat Moscovis Dinamo im tavitve NKVD-s dakvemdebarebashi iqo da vinmes ečuiro margascheno da qvelaperi ise muaqves titkos stadionze NKVD sportul ghonizebebs gegmavda. Kominternes khazit ak ikribebodnen bulgarelebi, frangebi, britanelebi, amerikelebi da mteli Evropis tsaromadgenlebi. Archevdnen uzlieres sportsmenebs, poliglotebs, sagangebo fizikuri monatsebi mskone adamianebs. Ik sadats dges Ostankinos satelevizo anzadgas 1929 წელს unda gaxsniliqo soplis meurneobis გამოფენა, ანუ ეგრეთ წოდებული ვედენხა. Ეს გახლდათ უზარმაზარი ტერიტორია, რომელიც ისე შემოღობეს, რომ შიგ თაგვიც ვერ შეძლებოდა. Მთელი ეს ტერიტორია დაიკავა საბჭოთა NKVD-მ, სადაც განთავსდა განსაკუთრებული დანიშნულების ცალკეული მოტომსროლელი ბრიგადა, ანუ ეგრეთ წოდებული ომსკონი. Anu, ახალი საბჭოთა სპეცსამსახურის სახელი ომსბონი იყო. Diah, სწორედ ომსბონი შეიქმნა ფაშისტური ბრანდენბურგის საპირწონედ და 1941 წლის ივნისის ბოლოს სოფლის მეურნეობის გამოფენის, ანუ ვედენხას ტერიტორია ომსბონის ბაზად იქცა. Ფაქტობრივად ეს იყო გასაიდუმლებული ტერიტორია, სადაც კონსპირაციის ხარისხი იმდენად მაღალი იყო, კარგა ხნის განმავლობაში თვით ფაშისტების ლეგენდარულმა აგვერმაც კი ვერაფერი შეიტყო ამის შესახებ. Თუ რას აკეთებდნენ მოტოციკლისტებსა და ველოსიპედებზე გადამჯდარი ის ახოვანი და დაკუნთული ახალგაზრდები, რომლებიც სამოქალაქო ფორმაში იყვნენ გადაცმულნი და ვედენხას ტერიტორიაზე სისტემატურად შედიოდნენ. Გარშემო თუ რამ შენობა იყო, ყველგან NKVD-ს ხალხი შეიყვანეს და ყველაფერი უმკაცრეს კონტროლს დაუქვემდებარეს. Ომის შემდეგ, კერძოდ 1958 წელს, ეს ტერიტორია ისევ ვედენხას გადაეცა და აქ ისევ სახალხო მეურნეობის მიღწევათა გამოფენა მოეწყო. ომსბონში ცნობილ ქართველთაგან ვინ მსახურობდა? Ცნობილი ქართველი ფალავანი ჰელსინკის 1952 წლის ოლიმპიური თამაშების ვერცხლის პრიზიორი ულამაზესი შალვა ჩიხლაძე, რომელსაც მსაჯებმა ფინალი განგებ წააგებინეს. ომსბონში როგორც მოხალისე თავისი ნებით გაწევრიანდა და მოსკოვის დინამოში სტადიონზე თავად მივიდა 1941 წლის ოქტომბერში, როცა მოსკოვში პანიკა იყო. შალვა ჩიხლაძე დანარჩენ ომსბონელებთან ერთად მოსკოვსა და მის შემოგარენში დადიოდა და შენობათა კედლებში ნაღმებს ამონტაჟებდა, რათა დედაქალაქში ფაშისტების შემოსვლის შემთხვევაში ყველაფერი გაენადგურებინათ და ნაცარტუტად ექციათ. ერთ-ერთი ასეთი გასვლითი ოპერაციის დროს მანქანა პოლუტორკა, რომლითაც ნაღმები გადაჰქონდათ, თხრილში ჩავარდა და ვერ ამოიყვანეს. ყველა შალვა ჩიხლაძეს მიაშტერდა, რომელსაც ზედმეტსახელად ჰერკულეს ეძახდნენ. იგი უზარმაზარ მანქანას ქვემოდან შეუდგა და თხრილიდან ამოათრია. არ დაგავიწყდეთ, რომ შალვა ჩიხლაძე 1941 წლის 7 ნოემბრის ისტორიული პარადის მონაწილეც იყო. შალვა ჩიხლაძე და სხვა მისი კოლეგები რატომ ნაღმავდნენ ასე განსაკუთრებულად კედლებს? 41 წლის ოქტომბერში სტალინსა და ბერიას ბრძანებით მოსკოვში ყველა ძირითადი შენობა დაანაღმეს. როგორც კი ჰიტლერი ქალაქში შემოვიდოდა, მთელი მოსკოვი ჰაერში ეწეოდა. აი ასეთ უმძიმე სიტუაციაში, როცა ქვეყნის ბედი ბეწვზე კი და გიორგი ჟუკოვი, რომელიც მაშინ სამხრეთ-დასავლეთის ფრონტის სარდალი იყო, სტალინთან გამოცხადდა და ბელაც თხოვა.
tu შეიძლება ფრონტის штаბს მოსკოვში გადმოვიტანო. Amaze Stalinis pasuhi aseti igo. Ketili, shen Moskovshi dajeki, kholo me avtomat savigeb khelshi da fashistebs shevebrzolebio. Amis shemdeg Zhukovs am temaze Krinti agar dauzravs da Stalinis kabinetidan kuda mozuebuli gamoipara. Omsbonis pirveli komisari rom daigupa, mere politkomisari gakhta eronebit kartveli. Archil Simonidze Maisuradze, romelits polkovniki iqo 1919 წელს დაბადებული Maisuradze, წარმოშობით ონის რაიონის სოფელ ხარისთვალიდან იყო და მისი ამ თანამდებობაზე დანიშნა პირადად ლავრენტი ბერიამ გადაწყვიტა. Archil Maisuradze საბჭოთა კავშირის პირველი მოწვევის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი გახლდათ და 1950 წელს Vagankovis sasaplauze da saplaves. Maisuradze dajildoebuli iqo Leninisa da 4 titeli droshis ordenit. Omi rom daiqo Moskovsa da Tbilisi sportsmenebis didi antifashisturi mitingebi moeqo. Mitingshi monatsilobis misagebat 4 sakhelovani kartveli sportsmeni sastrapot Moskovisken gaaprines da kinagam daiqupnen. Sakme is gakhldat rom titprinavi germanelebis mier controlireba teritoriaze shevida da fashistebi mashinve gamoekidnen romeli kartveli sportsmenebi iskhden tvitprinovshi vitsit tvitprinovshi iskhden chveni sakhelovani pegburteli Boris Paichadze tanmovarjishe Aleksandre Shura Georgiadze general leintenant Irakli Georgiadzis zma mochidave Magarash Machkaliani da mzimets onosani mokrive Andro Navasardovi romelmats legendarul absolutul champions Nikolai Korolaevs 10-dan 3 shekhvedra mouko 1944 წელს Andro Navasardovi საბჭოთა კავშირის აბსოლუტური ჩემპიონი გახდა. Boris Paichadzis გვარი ომსბონელთა შორის არსაჩემხვედრია, მაგრამ ზემოხსენებული სპორტსმენებიდან ყველა გახდა ომსბონის წევრი და ყველა იცავდა მოსკოვს. Სწორედ Stalinis Berias Varlam Kakuchayesa და დანარჩენი ნიჭიერი ქართველების დამსახურება ის რომ ევროპის დედაქალაქებს შორის მოსკოვი ყველაზე ნაკლებად დაზარალდა და დაიბომბა. Beriam და მისმა აგენტურამ რომლის უმნიშვნელოვანეს ნაწილსაც სწორედ ქართველები წარმოადგენდნენ ფაშისტური სპეცსამსახურები ფაქტობრივად საქმეს გამოთიშეს. Interviu ჩაწერილია 2021 წლის 30 აგვისტოს გაზეთა საავადასავალში ჟურნალისტ ტიტო ჩუბინიცისგან. Მოღალატეობრივი პოლიტიკა, რომელიც თანს დევდა სტალინურ ეპოქას და პერიოდს და თავად სტალინს. Არახალია, ძველია. გარშემორტყმული იყო იოსებ ჯუღაშვილი ყოველთვის მოღალატეებით. Მათ შორის შესაძლოა ხრუშოვი არც პირველი იყო არც უკანასკნელი. Სტალინს იქამდე ყავდა დიდი მოღალატე ადამიანები გვერდით. Ეს მასალა ტროცკიზია. Троцкис феномен. Агенти, რომელმაც კინაღამ მიაღწია დასახულ მიზანს. Троцки, კაცი, რომელმაც ისეთი საიდუმლო ქსელი შექმნა სახელმწიფო სამსახურებში, რომელთან მორევაც თავად სტალინსაც კი გაუჭირდა. Рам მოიტანა 1937 წელი. Უпростоრეთ ის რაც ამ წელს მოხდა. Троцки და ამბავი მისი მოღალატეობის შესახებ. Ვიდრე სტალინი დაკავებული იყო ქვეყნის სამშენებლობით, ინდუსტრიალიზაციით, კოლექტივიზაციით, კულტურული რევოლუციით, მშრომელი მასების ცხოვრების დონის მკვეთრი ამაღლებით, კონტრრევოლუცია თავის ბნელ საქმეს მაინც აჩალიჩებდა. Ამის ორგანიზატორი და სულისჩამდგმელი კი ლენინიზმის სოციალისტური სახელმწიფოსა და პირადად სტალინის დაუძინებელი უბოროტესი მტერი იმპერიალისტური გერმანიის დაქირავებული აგენტი ტროცკი იყო. ნამდვილი სახელი და გვარით ლეიბა ბრონშტეინი. Троцки, რომელიც ამ დროს ოსლოში ცხოვრობდა, აქტიურად მოქმედებდა საზღვარგარეთულ ანტისაბჭოთა ფრონტზე. Პირველ რიგში იგი შეეცადა კავშირი დაემყარებინა ნაცისტურ ხელმძღვანელობასთან, რასაც მიაღწია კიდეც. Троцки გახდა ვერმახტის აგენტი.
საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ მომართული ძირითადი საყრდენი და შხამიანი მახვილი. Man გაერთიანა საზღვარგარეთ მოქმედი ყველა ანტისაბჭოური ოპოზიციურ ტროცკისტული ჯგუფი და ჩააყენა ისინი საბჭოთა ქვეყნის წინააღმდეგ კოალიციური ბრძოლის რიგებში. Троцки შეინარჩუნა და კიდევ უფრო განავრცო თავისი გავლენა და კავშირი საბჭოთა ქვეყნის შიგნით მოქმედ ოპოზიციასთან. Зиновьев, Каменев, Бухаринის ოპოზიციის ლიდერები უშუალოდ იღებდნენ მისგან მითითებებს ქვეყანაში ტერორისტულ დივერსიული აქტების ჩატარებაზე. Ასე მაგალითად, 1924 წლის აპრილში Троцким Putnas meșeobit, romelic mașin Germania și samhedruata șeiho, ubrzana Zinovievs moeklat Kirovi. Es sazgariakti, vat ganahorcieleskidec, imavec lis pirvel decembers. Magram, es ariho mati pirveli da ukanaskneli boroteba. Cerkidev Leninis sicotskleshi isini shenig bulat gamodiodnen Leninisa da misi generaluri khazis cinaudek. Matve, 1918 წელს ბანდიტური თავდასხმა მოაწყეს ლენინზე და ესერი კაპლანის გასროლი ლიტყვით მძიმედ დაჭრეს იგი. Იმავე ესერებმა მუხანათურად მოკლეს ურიცკი და ვოლოდარსკი, პეტროგრადის რევოლუციური კომიტეტის წევრები. Ხოლო თავისი ტერორისტული ვანდეას დაგვირგვინებას ისინი სტალინის ლიკვიდაციით გეგმავდნენ. Троцки ლენინის სიცოცხლეში იყო დაკავშირებული რეიხსვერის გერმანიის შეიარაღებული ძალები 1919-25 წლებში მაღალ ჩინოსნებთან. კრესტინსკი, რომელიც მაშინ საბჭოთა ელჩის მოვალეობას ასრულებდა ბერლინში, კონტაქტში შევიდა რეიხსვერის სარდალთან, ჰანს ფონ სექტან და ტროცკისთან. ერთად ის მჭიდროდ თანამშრომლობდა მასთან. Გარკვეული თანხის საფასურად ისინი თავის ეგრეთ წოდებულ მეგობარ გენერალს სისტემატურად აწვდნენ სამხედრო ხასიათის საიდუმლო ცნობებს. გერმანულ სამხედრო დაზვერვასთან უფრო მჭიდრო კავშირის დამყარების მიზნით ტროცკი თითქოს და სამკურნალოდ 1927 წელს გერმანიაში გაამგზავრა. იგი აქ ხვდება გენშტაბისა და სამხედრო დაზვერვის მაღალ ჩინოსნებს, რომელთაც აწვდის ინფორმაციას საბჭოთა კავშირის სამხედრო პოლიტიკური მდგომარეობის შესახებ. Აქვე ნიანიშნებს ტუხაჩევსკისა და მისი ჯგუფის სამხედრო გადატრიალებისათვის მზადებაზე. Germaniaში ტროცკის სრულ მხარდაჭერას შეფირდნენ. Სწორედ ამ დაპირებებით გაგულადებული ტროცკი მოსკოვში დაბრუნებისთანავე კლავებ მევა ქვეყნის წინააღმდეგ ბრძოლაში. 1927 წლის 7 ნოემბერს იგი თავის მომხრეებთან, ზინოვიევთან, კამენევთან, პიატაკოვთან, რადენევთან ერთად აწყობს პუტჩს ძალაუფლების ხელში ჩაგდების მიზნით. პუტჩი მათივე კრახით დამთავრდა. Зиновьеви, Каменеви, Пятакови, Радеки დააპატიმრეს და გაასამართლეს. Троцки ალმაატაში გადაასახლეს. Იქ მან არათუ არ შეწყვიტა თავისი ანტისახელმწიფოებრივი საქმიანობა, არამედ კიდევაც გააქტიურა იგი. Საბჭოთა მთავრობა იძულებული შეიქმნა გაესახლებინა იგი ქვეყნის ფარგლებიდან. მასთან ერთად ქვეყანა მისმა ოჯახმაც დატოვა. იდგა 1929 წლის თებერვალი. ტროცკის გადასახლების შემდეგ ოპოზიციის ლიდერი ხდება ბუხარინი, რომელმაც გაერთიანა ყველა ოპოზიციური ძალა, დაწყებული რიკოვით და ტომსკით და დამთავრებული მენშევიკებითა და კულაკებით. ამასთანავე ბუხარინმა გადაწყვიტა შეეცვალა სახელმწიფოს წინააღმდეგ მტრული მოქმედების მეთოდები. იგი თანამოაზრეებს მოუწოდებს თვალთმაგცურად, ეგრეთ წოდებულად მოინანიონ თავიანთი ცოდვები ქვეყნის წინაშე, აღიდგინონ თავი პარტიაში, ხოლო ბრძოლა ფარულად გააგრძელა. მართლაც ტროცკის ხელდასმით ასე მოიქცნენ ზინოვიევიც, კამენევიც, პიატაკოვიც, რადეკიც და სხვებიც. საზღვარგარეთ ტროცკი აგრძელებს და აღნოებს თავის ანტისაბჭოთა საქმიანობას. ტროცკის სული მოძრაობა მოედო მთელს ევროპას. მის ძირითად მიზანს შეადგენს ტროცკის პიროვნების უსაზრო განდიდება. მისი წარმოსახვა მსოფლიო რევოლუციონერად, ოქტომბრის რევოლუციის ბელადად და ორგანიზატორად. ამ დემაგოგიას ეწევიან ყველა ქვეყანაში სპეციალურად შექმნილი სააგიტაციო ჯგუფები,
რომლებიც მჭიდროდ არიან დაკავშირებული როგორც ერთმანეთთან, აგრეთვე თავიანთ ცენტრებთან, ბერლინში, ოსლოსა და პარიზში. Amasta nerta dimave centre bis ziritat sakmienobashi, gadam tveti roli ekisreba, sapchoda kavshirsa da Stalinze binzuri chorebis gavrtselebas. Sapchoda kavshiri chikhshia shesulio. Stalinma da misma ekonomikuma politikam krakhi ganitsadao. Khutsliani gegmebis samartskhinot chavardao. Male mzime ekonomikuri krizisi, umushaoroba da akedan gaomdnere mushata permanentuli gapitsvebi khalakat kholo soflat ukmaqopilo glekhebis massiuri gamoslebi daiqebao. Chorebi, chorebi, chorebi. 1933 წლის ბოლოს სამხრეთ საფრანგეთის ერთ-ერთ ქალაქში გამართა ტროცკისა და Krestinskis შეხვედრა, რომელსაც ჭეშმარიტად პროგრამული დატვირთვა ჰქონდა. Იმდენად რამდენადაც მასზე განიხილეს შეთქმულებასთან დაკავშირებული ყველა ძირითადი საკითხი. Მისი მოკლე შინაარსი დაახლოებით ასე გამოიყურება. Троцки Krestinskis ეუბნება: ჩვენი ურთიერთობები უნდა გავაღრმავოთ არა მხოლოდ რეისვერთან, არამედ ფაშისტური გერმანიისა და მილიტარისტული იაპონიის მთავრობებთანაც. Თუ ჩვენ ვიბრძვით ხელისუფლებისთვის, ამისთვის საჭიროა, რომ იმ მომენტისთვის, როდესაც გერმანია თავს დაესხმის საბჭოთა კავშირს, ჩვენ ყველა ცნობილი ძალა მზადყოფნაში უნდა გვყავდეს. Აუცილებელია დასაყრდენი ქონდეს როგორც ქალაქებში, ასევე სოფლად, წვრილ ბურჟუაზიასთან და კულაკებთანაც. მათზე კი გავლენა ძირითადად აქვთ მემარჯვენეებს. Და საბოლოოდ აუცილებელია მტკიცე დასაყრდენი წითელ არმიაში მეთაურებს შორის. Რათა შეერთებული ძალებით საჭირო მომენტში ხელთვიგდოთ მნიშვნელოვანი პუნქტები და მოვიდეთ ხელისუფლების სათავეში. Შევცვალოთ ახლანდელი მთავრობა, რომელიც უნდა დაოპატიმროთ. Მის ადგილზე კი ჩვენი წინასწარ მომზადებული მთავრობა დავსვათ. Ამის შემდეგ ტროცკი კრესტინსკის ავალებს დაუკავშირდეს მის უახლოეს და უერთგულეს მეგობარს, წითელი არმიის გენერალური შტაბის უფროსის მოადგილე ტუხაჩევსკის. გააცნოს მიმდინარე საუბრის შინაარსი და მოუწოდოს მას მზადყოფნისკენ შეთქმულების მომენტისთვის. Троцки იქვე აღნიშნა, რომ იგი შესულია კონტაქტში რიგ ევროპულ და აზიურ სახელმწიფოთა ხელმძღვანელებთანაც, სადაც მან ბლოკის სახელით ივალდებულა და ეკონომიკური და ტერიტორიული ხასიათის დათმობები, კერძოდ სერიოზული ქმედითი დახმარების საფასურად გერმანიას, უკრაინას, ხოლო იაპონიას შორეული აღმოსავლეთის ზღვისპირეთს დაპირდა. Aranaklev საინტერესოა წერილი, რომლითაც ტროცკი მოგვიანებით მიმართავს რადექს. Ის დაწერილია ოსლოში 1935 წლის ბოლოს. Აქ ტროცკი იმეორებს თავის წინანდელ ავანტიურისტულ ბოდვებს საბჭოთა სახელმწიფოს უმოკლეს ხანში გარდაუვალ კრახზე. Კერძოდ იგი აღნიშნავს, რომ ეს არ უნდა მოხდეს არაუგიანეს 37 წლისა, როცა გერმანია და იაპონია თავს დაესხმიან საბჭოთა კავშირს. მათი ბლოკის ხელისუფლებაში მოსვლა კი შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ისინი აგრესორებს ქმედით დახმარებას გაუწევენ. Ეს დახმარება კი უნდა გამოიხატოს ტერორისტული და დივერსიული ბრძოლის გაძლიერებით, რომელიც უნდა წარიმართოს გერმანელი და იაპონელი მოკავშირეების უშუალო ნიტითებებისა და მეთვალყურეობების ქვეშ. ეს თავდასხმამდე. თავდასხმის შემდეგ კი სამხედროებმა ტუხაჩევსკის უშუალო ხელმძღვანელობით და მისი მკაცრი მეთვალყურეობით უნდა უზრუნველყონ ფრონტის გახსნა და წითელი არმიის ფრონტის პირა შენაერთების მასიურად ტყვედ ჩაბარება. ტროცკი აქაც ხას უსვავს ტერიტორიების დათმობის აუცილებლობას და განაგრძობს: ჩვენ მოგვიხდება გერმანიისთვის უკრაინის დათმობა, ხოლო იაპონიისთვის შორეული აღმოსავლეთისა, ამურისპირეთის ჩათვლით. გერმანიას ჭირდება ნედლეული და გასაღების ბაზრები. ამ მიზნით ჩვენ მას უნდა გადავცეთ რკინის, ალუმინის, სპილენძის, მარგანეცის, ტყვის, ოქროს, აპატიტების და სხვა საბადოებს. და მივაწოდოთ საკვები პროდუქტები და ცხიმები დაბალ ფასებში. Იაპონიას ჩვენ უნდა დაუთმოთ სახალინის ნავთობის საბადოები. ამავ დროს მივცეთ გარანტია, რომ ამერიკასთან მისი ომში ჩაბმის შემთხვევაში უზრუნველყოფთ ნავთობპროდუქტებით.
Germania, Japonia, სამხედრო ალიანსი, მხოლოდ და მხოლოდ ამ პირობების შესრულების შემთხვევაში მოიყვანს ჩვენს ბლოკს რუსეთის ხელისუფლების სათავეში. ეს ტროცკის დასკვნა. ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ კი იგი თავის სამოქმედო პროგრამას შემდეგნაირად აყალიბებს. ჩვენ უნდა გადავაქციოთ რუსეთი თეთრი ზანგებით დასახლებულ უდაბნოდ, რომელსაც ისეთ ტირანიას მოვახვევთ, როგორც არც კი დასიზმრებია. აღმოსავლეთის ყველაზე საშინელ დესპოტებს. განსხვავება იქნება მხოლოდ იმაში, რომ ეს ტირანია იქნება არა მარჯვნიდან, არამედ მარცხნიდან და არა თეთრი, არამედ წითელი. ვინაიდან ჩვენ ისეთ სისხლის ნაკადებს დაუღრით, რომლის წინაშე შეწუნდება და გაუფერულდება კაპიტალისტური ომების ყველა ადამიანური დანაკარგი. უმსხვილესი ოკეანის იქითა ბანკირები ჩვენთან უმჭიდროვეს კონტაქტებში იმუშავებენ. თუ ჩვენ გავიმარჯვებთ მის სამართთა ნანგრევებზე, გავამაგრებთ სიონიზმის ხელისუფლებას და ისეთ ძალად ვიქცევით, რომლის წინაშე მთელი მსოფლიო მუხლებზე დაიჩოქებს. ჩვენ ვაჩვენებთ, რა არის ნამდვილი ხელისუფლება. ტერორის სისხლიანი აბანოების გზით ჩვენ მოვიყვანთ რუს ინტელიგენციას სრულ გამოჩლუნგებამდე, იდიოტიზმამდე, ცხოველურ მდგომარეობამდე. ხოლო ჯერჯერობით ჩვენი ყმაწვილები, ტყავის ქურთუკიანი ოდესელი და ორშელი, გომელელი და ვინიცელი ყმაწვილები, საათის ხელოსანთა შვილები, თავიანთ დროს ელიან. და ორამ შვენივრად და რადადებითად ზულთ მათ ყველაფერი რუსული. როგორც განცხრომით მოსპობენ, ისინი ფიზიკურად რუს ინტელიგენციას, ოფიცრებს, ინჟინრებს, მოსწავლეებს, ღვთისმსახურებს, გენერლებს, აკადემიკოსებს, წერლებს. ეს ტროცკის ციტატა სიმანოვიჩის წიგნიდან მოგონებები. როგორც ხედავთ, ტროცკი ღიად და აშკარად გამოხატავს თავის სიძულვილს იმდროინდელი საბჭოთა კავშირის მიმართ, არმალავს თავის ზიზღს და სისხლიანი შურიზების წყურვილს ყოველივე რუსულისადმი. აი, ვისი რეაბილიტაციისთვის იბრძვიან და ვის უძღვნიან დითირამებს რუსულ სასკოლო სახელმძღვანელოებში რუსი ხალხის დაუძინებელი მტრები: ხრუშოვები, გორბაჩოვები, სოლჟენიცინები, ოლკოგონოვები, ელცინები და სხვანი და სხვანი. სტალინი ყურადღებით ადევნებდა თვალყურს, როგორც საზღვარგარეთ, ასევე ქვეყნის შიგნით მიმდინარე მოვლენებს. დაზვერვას და კონტრდაზვერვას ყოველდღიურად უფრო და უფრო შემაძრწუნებელი ცნობები მოჰქონა. აშკარად იკვეთებოდა შიდა და გარე კონტრრევოლუციის გააქტიურება. სტალინის პირად დაზვერვას უკვე ჰქონდა მოპოვებული უტყუარი ფაქტები ზინოვიევის, კამენევის და მათი ბლოკის სხვა წევრების ანტისახელმწიფოებრივი საქმიანობის შესახებ. იგივე დაზვერვამ ლონდონიდან, ბერლინიდან და პარიზიდან მიღებული ზესაიდუმლო შეტყობინებების საფუძველზე ეჩქვეშ დააყენა ტუხაჩევსკის და სხვა სამხედრო ჩინოვნიკების საქმიანობები. კერძოდ, მათ ბრალად ედებოდათ ტროცკის ჯგუფთან და ვერმახტის მაღალ ჩინოსანთან თანამშრომლობა, რაც მიზნად ისახავდა ქვეყნის წინააღმდეგ ტერორიზმის, დივერსიის, საბოტაჟის გააქტიურობა გაძლიერებას. ყველა ამ ინფორმაციიდან ნათლად გამოიკვეთა ის ფაქტი, რომ ტროცკის გავლენა წითელ არმიაში იყო ფართო და ძლიერი. ის დაკავშირებული იყო ბევრ მაღალ ჩინოსანთანაც, ჰქონდა მათთან პირადი ურთიერთობა. და რაც საკვირველია, ტროცკი არ მალავდა თავის ზრახვებს. იგი იმდენად გათამამდა, რომ თავის წიგში, რომელიც 1926 წლის ბოლოს დაიბეჭდა, წიგნის სათაურია „პრედნეა რევოლუცია“, პირდაპირ აცხადებდა, რომ იგი გამოხატავდა თავისი იმ დროისთვის ჯერ კიდევ უტყვი მომხრეების განწყობილებას, რომლებიც საბჭოთა კავშირში ფარულად მისი მითითებით მოქმედებდნენ, რომ ასეთი მომხრები განსაკუთრებით მრავალია წითელ არმიაში, რომელსაც იგი 7 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა და რომლის მაღალ ჩინოსნების ძირითადი კადრი მისი შერჩეული და დანიშნული იყო. ტროცკი არ ტყუოდა,
მას მართლაც ყავდა ძლიერი დასაყრდენი წინადადმიანში. მის სათავეში იდგა მარშალი ტუხაჩევსკი, რომელსაც იმ დროისთვის თავდაცვის სახალხო კომისრის პირველი მოადგილის პოსტი ეკავა. ტუხაჩევსკი მჭიდროდ იყო დაკავშირებული ვერმახტთან. იგი ასრულებდა როგორც ტროცკის მითითებებს, ასევე ნაცისტური გენშტაბის მაღალ ჩინოსნების დავალებებსაც, რომლებიც ძირითადად საბჭოთა კავშირში ანტისახელმწიფოებრივი შეთქმულების ორგანიზებაში გამოიხატებოდა. Რომლის მიზანი არსებული ხელისუფლების ძალისმიერი დამხობა იყო. საზღვარგარეთული მთავრობებისა და მათივე ფინანსური წრეების მხარდაჭერით ფრთაშესხმულმა ტროცკიმ კი მისმა მომხრებმა ბინძური ცილისწამების ცოფიანი კამპანია გააჩაღეს საბჭოთა კავშირის მისი ლიდერის სტალინის წინააღმდეგ. ამასთან ერთად ტროცკი აშკარად მთელი მსოფლიოს გასაგონად აცხადებდა, რომ შორს არ იყო ის დრო, როდესაც გერმანია გაანადგურებს საბჭოთა კავშირს და მასთან ერთად სოციალისტურ წესწყობილებასო. და მთელი ძალით ამოქმედდა მეხუთე კოლონა, რომლის ავანგარდში, რა თქმა უნდა, ტროცკი ზინოვიევის ბლოკი და ტუხაჩევსკის სამხედრო ხუნტა მოიაზრებოდა. გახშირდა და გაძლიერდა ტერორისტული აქტები, საბოტაჟი, შპიონაჟი, ინდივიდუალური და ჯგუფური მკვლელობები, აფეთქებდნენ შახტებს, წვავდნენ პურის საწყობებს, ხრამში ჩეხავდნენ ადამიანებითა და საქონლით დატვირთულ ვაგონებს, წყობიდან გამოჰყავდა ძვირადღირებული მანქანა დანადგარები, აფეთქებდნენ ჰიდროსადგურებს და სარწყავ სისტემებს, თესავდნენ მოხარშულ სიმინდს და ხორბალს, ცოცხლად მარხავდნენ და ცოცხლად წვავდნენ მოწინავე სოციალისტური წყობის ერთგულ მუშებსა და კოლმეურნეებს. ქვეყანა პანიკამ და ქრონიკულმა შიშმა მოიცვა. ომი ახლოვდებოდა. მთავრობის წინაშე დადგა გადამჭრელი უკიდურესი ზომების გატარების აუცილებლობა. წინააღმდეგ შემთხვევაში კითხვის ქვეშ დგებოდა სოციალისტური სახელმწიფოს ყოფნა არ ყოფნის საკითხი. იდგა საბედის წერო 1927 წელი, კლასთა ბრძოლის უკიდურესად გამწოვების ჟამი, რომელსაც უნდა გადაეწყვიტა. გაიმარჯვებდა რუსეთის, რუსი ხალხის აღორძინება აყვავების სტალინური გეგმა თუ ტროცკის გეგმა რუსეთის, რუსი ხალხის განადგურება გადაგვარებისა. ძინვარებდა ტროცკი და კონტრევოლუცია, მაგრამ არც სტალინი და არც მისი რაზმი იყო გულხელდაკრეფილი. დადგა გადამწყვეტი ეტაპი. ვინ ვის? სტალინს, რა თქმა უნდა, არც სიფხიზლე და არც სიმკაცრი არ აკლდა, მაგრამ იგი აშკარად დამნაშავედ გრძნობდა თავს, თავისი პარტიისა და თავისი ხალხის წინაშე, იმის გამო, რომ ზედმეტად მობიერი და გულმოწყალი აღმოჩნდა ოპოზიციის მიმართ. ბევრჯერ დაუთმო და ბევრჯერ აპატია მას ბევრი დანაშაული. და მართლაც, სტალინი ნამდვილად ზედმეტად გულმოწყალე, მსრუნველი და დამთმობი იყო ორდინალური ადამიანის მიმართ. იგი სასტიკი და დაუნდობელი მხოლოდ და მხოლოდ ხალხის და ქვეყნის აღიარებული მტრის მიმართ იყო. ანადგურებდა რა წლების მანძილზე ოპოზიციას იდეოლოგიურად, სტალინი არ ფიქრობდა მის ფიზიკურ განადგურებაზე. ცდილობდა მის სწორ გზაზე დაყენებას, გამოსწორებას. იგი ჯერ კიდევ არ იყო დარწმუნებული იმაში, რომ ისინი უკვე იყვნენ კაცი ჭამიები, გადაგვარნებული ოთხფეხა პირუტყვები. მაგრამ ასე არ ფიქრობს ზოგიერთი თანამედროვე ეგრეთ წოდებული პატრიოტი. იგი ბრალს დებს სტალინს მეტისმეტ მობიერებაში და აცხადებს სტალინს ტროცკი, ზინოვიევი და მათი ხროვა 10 წლით ადრე უნდა გაენადგურებინა, არა მხოლოდ იდეურად, არამედ აუცილებლად ფიზიკურადაც. ვერაფერს იტყვით, იქნებ მართალიც არის, მით უმეტეს როცა გახსენდება საბჭოთა კავშირის ყოფილი სოფლის მეურნეობის მინისტრის ბენდეტიკოვის ნიშანდობლივი გამონათქვამი. ლენინის მთავრობაში სტალინი იყო ყველაზე ლოიალური. და როგორც ყოველი ადამიანის მოთმინებას, სტალინის მოთმინებასაც საზღვარი ჰქონდა. კიროვის კვლელობასთან დაკავშირებით მოპოვებულმა დამატებითმა მასალებმა საფუძველი მისცა ქვეყნის სამართალდამცავებს პასუხისგებაში მიეცათ ზინოვიევი და კამენევი. მათი სასამართლო გაიმართა 1926 წლის 19 აგვისტოს. მათთან ერთად სასამართლოს წინაშე წარსდგა 14 ტროცკისტი, გერმანული დაზვერვის აგენტები. სასამართლოს თავმჯდომარეობდა იუსტიციის პირველი რანგის კომისარი ვასილ ულრიხი,
რალდებულად გამოდიოდა საბჭოთა კავშირის გენერალური პროკურორი ანდრეი ვიშინსკი. სასამართლო პროცესი მიმდინარეობდა საბჭოების სასახლის ოქტომბრის დარბაში. Ფართო საზოგადოების, თითქმის მსოფლიოს ყველა ქვეყნის კორესპონდენტების, დიპლომატების, ელჩების თანდასწრებით. განსაჯელებს შემდეგი ბრალდებები წაუყენეს. Გაერთიანებული ტროცკის თუ ზინოვიევური ცენტრის ორგანიზება საბჭოთა მთავრობისა და კომუნისტური პარტიის ხელმძღვანელთა მკვლელობის მიზნით. კიროვის მუხანათური მკვლელობა 1934 წლის 1 დეკემბერს. მთელი რიგი ტერორისტული ჯგუფების მომზადება. სტალინის, ოროშილოვის, მოლოტოვის, ჟდანოვის, კაგანოვიჩის, ორჯონიკიძის და სხვათა მკვლელობების მიზნით. ყველა დამნაშავემ დაადასტურა მასზე წაყენებული ბრალდებები და აღიარა დანაშაული. სტალინმა, რომელმაც ხებზე უკვე იცოდა, რომ გამოჩნდებოდნენ ანტისაბჭოთა ელემენტები, რომლებიც შეეცდებოდნენ ჩირქი მოეცხოთ სასამართლო პროცესის ობიექტურობისთვის, უზრუნველყო როგორც გამოძიების, ასევე სასამართლო პროცესის აბსოლუტური გამჭვირვალობა. სასამართლო პროცესს ფართოდ აშუქებდნენ როგორც საბჭოთა საინფორმაციო საშუალებები, ასევე პრესა მთელი მსოფლიოდან. Процесис განსაკუთრებული მნიშვნელობა იმითაც გამოიხატა, რომ მასზე გაიხსნა კიდევ ერთი ბლოკი შეთქმულებისა, რომელშიც მონაწილეობა ბრალდებოდა უფრო მაღალი რანგისა და თანამდებობის პირებს და კიდევ დადასტურდა ტროცკის ფარული კავშირი და ახლო ურთიერთობა ნაცისტური გერმანიის მაღალ ჩინოსნებთან. Კერძოდ, ვიშინსკის მიერ გერმანელი ტროცკისტის ოლბერგის დაკითხვისას, რომელიც ტროცკის მიერ იყო შემოგზავნილი საბჭოებში. Გაირკვა ბევრი ფაქტი და ასე დაიწყო 1937 წლის ცნობილი მოვლენები. Ცუდად ხომ მაინც არ ჩაივლისო ეს განწირული სულისკვეთებაო, მაგრამ დიდი ხანია ველოდებით კარგად ყოფნას ამ ქვეყნისა. დიდი ხანია ველოდებით ყველაფრის გამოსწორებას, თითქოს ვიღაცამ გაგთვალა, თითქოს ვიღაცამ ჯადო გაგვიკეთა და რაღაც არ არის ისე, როგორც უნდა იყოს. 30 წელი გავიდა. ჩვენი ქვეყანა იბრძვის და ბრძოლის შედეგი ჯერჯერობით ვერ დავდეთ. ბრძოლის შედეგი კი თავისუფლებაა, საკუთარი თავისუფლება, რომელიც ზოგზოგიერთებისთვის ანარქიად იქცა. ზედმეტი თავისუფლება, ანუ თავისუფლება ჩარჩოების გარეშე ანარქია. ის შემდეგ გადაიზრდება ძალიან ცუდ რამეში, მორალური გახრწნიდან დაწყებული, დამთავრებული ფიზიკურამდე. რადგან ანარქია და თავისუფლება ჩარჩოების გარეშე, ეს ყველაზე დიდი შეცდომა, რაც კი შეიძლება დაუშვას ჩვენი ქვეყნის თითოეულმა მოქალაქემ. ამიტომაც, რადგან გადაცემის გასაწყისში ვსაუბრობდი, ყველაზე მეტად ალბათ თვითშეგნება და თვითშეფასება გაგვიძლიერებს ამ ყველაფერს. პასუხისმგებლობის გზნობა საკუთარი მეზობლის, საკუთარი ნათესავის, საკუთარი ოჯახის წევრის და ქვეყნის და უფლის წინაშე. მხოლოდ ამ შემთხვევაში მივახწევთ საწადელს. ვაკეთოთ ყველამ ჩვენი საქმე და გქონდეს პასუხისმგებლობის გზნობა. საკუთარი თავის. ამით ჩვენ გადავრჩებით. ეს გადაცემა სტალინია, მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე. ტელეკომპანია სეზონიდან. მომავალ შეხვედრამდე. Разрешите за светлое будущее народу. В ее борьбе против войны. Что лучшие дивизии врага. За сохранение мира. И лучшие части его эти уже разбиты.